ახალციხე ერთ-ერთი დიდი ქალაქია, სადაც დღესდღეობით 20000-ზე მეტი ადამიანი ცხოვრობს. თუმცა ამ ქალაქში ძალიან ნაკლებია ისეთი ადგილები, სადაც ადამიანები შეძლებენ გასეირნებას, დასვენებასა და გართობას. ერთ-ერთი ასეთი ადგილი იყო ახალციხის ხელოვნური ტბა, სადაც მოეწყო გასართობი კომპლექსი, ამოქმედდა კაფეები. Მაგრამ მალევე გამოვიდა ეს კომპლექსი წყობრიდან და დღესდღეობით აქ არც ყველა კაფე ფუნქციონირებს და გარემოც ძალიან მოსაწესრიგებელია. Გვინდა მივმართოთ ახალციხის მომავალ მერს, ქალაქის ხელმძღვანელობას, რომ თავიდანვე გაითვალისწინოს ეს პრობლემა და გამოყოს შესაბამისი თანხები ამ კომპლექსის გასაუმჯობესებლად და გარემოს აღსადგენად. გარდა ამისა, ახალციხე საუნივერსიტეტო ქალაქია. სამცხე-ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტში 1000-ზე მეტი ბავშვი სწავლობს. აქედან 9000-ზე მეტი ჩამოსულია და ნაქირავე ბინებში ცხოვრობენ. ახალციხეში არის ადგილები, სადაც შესაძლებელია სტუდენტური საცხოვრებლების მოწყობა, როგორც ეს ევროპისა და ამერიკის სხვადასხვა უნივერსიტეტებშია. ეს უფრო ხელს შეუწყობს ახალგაზრდების დაახლოებას, ერთობლივი ღონისძიებების ჩატარებას, რაც უფრო გამოაცოცხლებდა ქალაქს. ასეთი ღონისძიებები თვითმმართველობასაც დაეხმარებოდა, რათა ბავშვები სამუშაოებში ჩაბმულიყვნენ. მართალია, ასეთი პროექტის განხორციელება ქალაქის ბიუჯეტით თითქმის შეუძლებელია, მაგრამ მივმართავ ქალაქის მომავალ მერს, რომ თუნდაც თანადაფინანსებით უნივერსიტეტს დაეხმაროს საცხოვრებლის აშენებაში.